სახელი და მამისათა და ძისათა და ძმისათა სუმისათა ჩვენ თან არს ერთი გილოცავთ ჩემო ძვირფასებო თავთა მოციქულთა პეტრე და პავლეს ხსენების დღეს შეგვეციოს მათი მადლი მოგვეცეს ჭეშმარიტი სინანული ჭეშმარიტი სიყვარული სიბძნე ერთგულება და რაც მთავარია ერთმანეთის სიყვარული სანამ მათ შესახებ დავისხებდი საუბარს მინდა შეგახსენოთ რომ დღესასწაულზე მიყარს ცოტა ზედმეტი სიხარულის გაზიარება და გარკვეული ადამიანებისთვის გარკვეული სიხარულის მოძება ასეთი სიხარული ერგო წილად ერთ ჩვენ ძალიან ძვირფას ადამიანს ვინც მოზეიმე ეკლესიის წიაღში მზადდება ეს არის ქეთევან ბოლობერიძე თუ არ დამცინდებთ გეტყვით რომ რამდენიმე გამოვედი ამბიონზე იმდენჯერ მოვკარი მას თვალი რომ თითქოს ის ჩვენთან ერთად იყო გახარებული რამე თუ მისი შვილი რომელიც იყო მისი სადარდებელი მთელი ცხოვრება ირაკლი გელოვანი შეიბოსა დღეს სტიქარში უროცავ თქვენი სახელით და მე იმედი მაქვს რომ ირაკლი იქნება ღირსეული ქრისტიანი კარგი სტიქაროსანი კარგი მამა და მეუღლე ის იქორწინებს მეორედ უახლოეს ხანში და გაახარებს დედის და მამის გულს და ჩვენს იმედებს გაამართლებს. ასევე მიხარია, როცა დღესასწაულზე ყავს საპატიო სტუმრები, ჩემი თხოვნით არის თუ მათი სურვილით კასპიდან ბრძანდება პოლიციის უფროსი, არა იმიტომ რომ პოლიციის უფროსი, არამედ შესანიშნავი პიროვნება არის ახაბერ ფერსაშვილი. ჩემი რაიონიდან, ჩემი მეზობელი ქალბატონი გზანდება ანა ჩახვაშვილი, რომელმაც ძიმე ოპერაცია გადაიტანა და დღეს რომ დავინახე ძალიან გამიხარდა და კიდევ ხედავ ძალიან ბევრ ჩემთვის ძვირფას ადამიანს, რომლებიც დღეს ჩვენთან ერთად არიან და იმედი მაქვს რომ ჩვენთან ერთად იქნებიან ორთავე სოფელსაში. ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი სიხარული, იმიტომ რომ პეტრე და პავლეს ცხოვრება, მათი სამოციქულო ღვაწლი, ციქვა ძველი ქართული მიმოქცევა ორ სუბიექტ შორის, დაცემულებას და დაუცემულობას შორის. დაუცემულობა ეს არის ღმერთი, ერთარსება სამყაროვანი, დაცემულება ეს არის ადამიანების სამყარო, რომლებიც საჭიროებენ მოციქულებას და შუამავლობას და აქედან გამომდინარე ეს შუამავლობა ჩვენ უნდა მივიღოთ და ამ შუამავლობაში არის ჩვენი საქართველო, ჩვენი ქვეყანა უკვე 21 საუკუნის მანძილზე. ეხლა რაც შეეხება ამ ორი უმბერაზი საოცარი და უცნაური ადამიანის ცხოვრებას, ეს გახლავთ ის, რომ მათ სულ სხვა სახელები ერქვა. სვიმეონი ერქვა პეტრეს ადრე, იყო ერთი ჯმუხი, უჟმური, უხეში ხასიათის მქონე კაცი, შეიძლება ითქვა შემსავი, დადიოდა ხანჯლით, იყო საწალი მეთევზური, ანუ მეთევზე, მესათხევლე და ერთხელაც როცა ის ხელმოცარული დარჩა, ანუ ძალიან ძლიერი პროფესიონალი იყო თავის საქმიანობის, მაგრამ მთელი ღამე არის საერთოდ თევზაობა გესმით, მეთევზურობა გესმით, ეს ღამე არის საერთოდ თევზის დაჭერის პერიოდი. აქაც რაღაც გარკვეული სიბნელია. მაშინ იჭერს ეშმაკი ადამიანებს, როცა სიბნელია, როცა ნათელი ქრისტესი არ ანათებს ადამიანის ცხოვრებას. და აი ამ დროს, როცა ის თავის მამასთან ერთად, თავის მასთან ერთად თევზაობს, ჯერ ბადეს აკერებს, მიდის უცნაური ადამიანი, ჩვენი ღმერთი იესო ქრისტე და ეუბნება, რომ გამომყევი მე. ეს ძალიან გთხოვთ, რომ ყველა ეს მომენტი თქვენ ცხოვრებაში გაანალიზოთ. ჩვენ ცხოვრებაშიც ერთხელ თავიდან, როცა არ ვიცნობდით, მოვიდა იესო ქრისტე, მიპიღო, ზოგი აკურთხა, ზოგი სტიქარი ჩააცვა, ზოგი ზიარება მიაღებინა, ზოგი მოიყვანა ეკლესიაში და ჩვენ ეს სიხარულით მივიღეთ. მაგრამ ხო ის აოცრება, პეტრეს სიხარულით არ მიუღია შეხვედრა ქრისტესთან, ამე თუ მაშინვე შეეხო სული წმიდის მადლი და ასეთი სიტყვები უთხრა, გამშორდი უფალო მე, ცოდვილი ადამიანი ვარ. მე ადრე ამას ვერ გრძნობდი, ვერასოდეს, და როცა უფრო დრო გავიდა და წლები მომემატა როგორც მოძღვარს და როგორც ადამიანს, ხვდები რომ ძალიან ცოდვილი ადამიანი ვარ. არა ისე როგორც პეტრე, არა ისე როგორც პავლე, რა თქმა უნდა ცოდვასაც თავისი ხარისხი აქვს და თავისი რაღაც გარკვეული გამოვლინება აქვს, მაგრამ
თუ თქვენ გინდათ რომ მიხვდეთ სულიერი ზრდა, როგორ წარემართება, თქვენ თავში ძალიან ბევრი ცოდვები უნდა დაინახოთ, როგორც ზღვაში ქვიშა და ცაზე ვარსკვლავები. ეს არის სულიერი ზრდის პირველი ნიშანი. Და აი მაშინვე შეეხო ქრისტეს მადლი პეტრეს და პეტრე უთხრა რომ გავშორდი, უფალო მე ცოდვილი ადამიანი ვარ. თუმცა პეტრე მაშინვე გავა ქრისტეს და იქცევა ძალიან უცნაურად. Როგორ ჩვენ ხან ერთგულია, ხან გალატობს. Აი ერთი შეხვედრა მოციქულების ქრისტეს სვავს კითხვას. ეს კითხვა თქვენ ყოველ დღე, ყოველ დილი და საღამოთ უნდა გედგათ ყურში. ვინა ვარ მე? ეკითხება მოციქულებს. რას ამბობს ხალხი? პეტრეს კი არ ეკითხება. მოციქულებს ეკითხებს ყველას. პეტრე ესეთი მოკითხარი ფიცხი და უცნაური კაცია უნდა რომ ყველას დაასწროს, წამოხნება და ეთვის რომ შენახარ ძერთისა ცხოველისა. ბუნებრივია ეს სიტყვები თქვენს ხვდებით რომ არ შეეძლო ეთქვა გაუნათლებელ უციგნურს წერაკითხვის არ მცოდნე ადამიანს და მაშინვე მიიღებს პასუხს რომ სვიმონ ბარ იონა, ანუ პირველი სახელი არის სვიმეონი, ბარ არის შვილი, იონა არის ტრები. ესე იგი შენ სვიმონ ტრედის შვილო. ეს სიტყვები არა სისხლმა და ხორცმა გამოგიცხადა, არამედ ღმერთმა. აი აქ უკვე ღმერთი სულიც მინდა ალაპარაკდა პეტრეს სახით და ქრისტემ თქვა ისტორიული, ძალიან მისტიური სიტყვები, რომ შენახარ კლდე უკვე დაარქვა ახალი სახელი პეტროს. ლათინურად არის მაგარი კლდე, ოღონდ არა პეტრეა კლდე, არამედ პეტრეს სარწმუნოება არის კლდე. იმიტომ რომ პეტრე რო იყოს კლდე, სამჯერ არ უარყოფდა ქრისტეს და არც ითვალთმაქცევდა, როგორც ჩვენ ვართ თვალთმაქცები ხანდახან, როცა ის ტრაპეზობდა წარმართებთან, შემოდის პავლე და უცბად შეწყვეტავს ტრაპეზს, იმიტომ რომ იუდეველებს უფლება არ ჰქონდათ, რომ ტრაპეზი გაეყოთ წარმართებთან. Da, konda aseti chavardnebi ampironebas. Dakat zalyan zainteresova vkhot rom es daimaksorot adamiani romelmas miigo tsodeba qlde da mis aghmsareblobaze, mis mier gamotkmul aghsarebaze dafuznebulia erti tsminda katolike da samotsikulu eklesia gadis ramdenime tsuti da otsa khriste qveba rom ai ze katsisa miecema katsta kheli ციგნობრები და ფარისევლები და უდანთავრები მას გააკრავენ ჯვარზე. კაცი რომელიც ახლა ეუბნებოდა რომ შენახარ ძერთისა ცხოველისა, ეუბნება დაიცავი, გაუფრთხილდი შენ თავს და ეს არ გააკეთო. და უყურეთ მას მერტი მიმართავს. განვეთ ჩემგან მართ უკუმ სატანა. ამ სიტყვებს წმინდა წერილში ორგზის ამბობს ქრისტე. ერთი ეშმაკს მიმართავს უდაბნოში როცა გამოიჩნდება უფლის დაშვებით მისგან და მეორედ პეტრეს ეუბნება თავის გამორჩეულ მოწაფეს. ჯერ შეაქო, თუმცა უთხრა რომ შენი დამსახურება არ არის ეს, რაც ახლა თქვი, მაგრამ აი წეღანი ხარ ვიძახი შენ რომ მე თავს გაუფრთხილდე, არც ეგ არის შენი დამსახურება, იმიტომ რომ ეგ ეშმაკმა გიკარნახა. აი ესეთი უცნაური კაცია პეტრე და შემდგომში მოგეხსენებათ რომ ის ირდება ქრისტეს რომ ყველამ რომ გიყალათო სამით უკვე შეურაცხყოფაც მიაყენას მათაშორის მოციქულებს როგორც ჩვენ ვიყარცხობენ რომ გავიგებ სხვა მდელზე რაღაცა ცუც დალია იმრუშა მოიპარა ვერცხლის მოპარია და ჩვენ გულში რომ ვიძახით მე ხო არა ვარ ესეთი მე ხო პატიოსანი მღვდელი ვარ და მე ჩვენ გვეშლება რაღაც რაღაცეები და ჩვენ ვარდებით იგივე სოლოებში როგორც სხვას განვიკითხავთ და ესე იქადნის, აი ამათ რომ გიღალატო და ყველამ რომ გიღალატოს, მე არ გიღალატე, მე შენთან ვიქნები. აქაც არ დაინდო ქრისტემ და გააფრთხილა პეტრე. სამგზის უარყოფ მამლის ყივილამდე. და ზუსტად ასე მოხდა მონა ქალთან პეტრე იძახის ქრისტეზე. არ ვიცი ეს კაცი მე. და კიდე უარესი სიცხვილი. უარესი სიცხვილი მას არ გაუცილებია ქრისტე გოლგოთაზე. Da, უკან არ გამოლია თავის მასშტაბებს და მოძღვარს. Რა არის საქმარი პეტრეში ახლა მითხარი? ორი ეპისტოლეა კათოლიკე დაწერილი და საქმარია ის, ჩემო ვიფასებო რომ წმინდა წერილი წმინდანები არ გვიმალავენ სიმართლეს და გვეუბნებიან,
რომ ადამიანში შეიძლება იყოს აღდგომა და ადამიანში შეიძლება იყოს დაცემა. ოდეს ერთი თვალი ტიროდა, შექსპირი ამბობს, მეორე იცინოდა. შეიძლება დღეს ღვთის მსახური ხარ, ხვალე ეშმაკის მსახური იყო. შეიძლება პავლესავით იყო მდევნელი ქრისტესი ავაზაკივით, მაგრამ იყო შემდგომში ერთგული მსახური ქრისტესი. და ამიტომაც პეტრე მოციქულის ცხოვრება არის კლასიკური მაგალითი ერთგულების, ვაჟკაცობის, კაცობის, სილაჩრის და არაკაცობის და ტრიპაჩობის. და ამიტომ თუკი პეტრეში, რომელსაც ქვია კლდე სარწმუნოებისა პეტროს, დაემართა პეტრეს ასეთი რამე, თუ არ შეიძლება ჩვეულებრივ ვერთ უციგნურ ყდელს დაემართოს რაღაც გარკვეული შეცდომები და იგივე რაღაც გარკვეული დანაშაული არ ჩაიდინოს. აი ამიტომ, როგორც პავლე მოციქული ვასწავლის, მომბაძეთო მე. ნახეთ, პავლე იძახის, რომ მომბაძეთ მე, არა მარტო მე, პეტრეს, იოანეს და ასე შემდეგ. პეტრეს რაში უნდა მიუბაზოთ, ჩემო ძვირფასო? პეტრეს უნდა მიუბაზოთ იმაში, რომ პეტრეს ჰქონდა კლასიკური მაგალითი სინანულის. პეტრეს ხატი არსებობს, მოგეხსენება ჩემი საყვარელი ხატი, სადაც ეს მოკუნტული, ჩამუხლული ზის და მამლისკენ იყურება, რომელმაც ამხილა უფლის დაშვები. რაც გინდა დააშავო თქვენ, ან თქვენმა მოძმარმა, ან ვინც გინდა იყოს პატრიარქმა თუ ეპისკოპოსმა, ნუ ჩაცხიხლავთ და ნუ განეკითხავთ, ხვალ, ან იმავე საღამოს შენ იგივე და შეიძლება უარეს ცოდვაში ჩავარდე. ასე რომ პეტრესგან შეიძლება ვისწავლოთ სინანული. ოღონდ ის სინანული კი არა ცოდვებ ჩამოწერილი რომ მოიტანთ და მომაწვით, არა, რომ მე ხლა იმაზე არა მამაო, მაგრამ არ ვიყავი ზიარების ღირსი და აი ზიარების შემდეგ კიდეც რემლები უნდა მომდიოდეს და კიდე უნდა მაწუხებდეს და სიკვდილი უნდა მერჩინოს იგივე ცოდვების გამეორებას. ეხლა რაც შეეხება სავლეს, რომელიც გახდა პავლე, გამოგიტყვებით, პეტრეზე ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ძალიან განსაკუთრებული ცხოვრება, განსაკუთრებული ღვაწლი აქვს, განსაკუთრებულად ქადაგებდა, განსაკუთრებულად მოძღვრავდა და თუ არა პავლეს ეპისტოლენი, პავლენი ძველქართულად 14 ეპისტოლე აქვს, ჩვენ ვერ გავიგებდით ვერც სახარებას, ვერც საქმე მოციქულთან და ვერ გავიგებდით რა არის საერთოდ ქრისტიანული ცხოვრების წესი. დაბადებიდანვე რომის მოქალაქე, ტარსუსში ცხოვრობდა, ტარსუსი. აი როგორ გავიგოთ, აი ჩვენთვის ვაკე დასაკუთრებული როა, ხო, რაღაც ელიტალური უბანი როა, ელიტალური დასახლება, იქ რო სულ ვითომ დონე ხალხი რო ცხოვრობს, აი ასეთ რაიონშია დაბადებული გილიელის მოწაფე გამალიელის ფეხებთან აღზრდილი. ეს ისეთ რას ნიშნავს? აი როგორ გითხრათ, ეხლა რო ჩემს თქვან, რომ პეტრე და პავლე მოციქულის ფეხებთან არის აღზრდილი, ან ედიშერჩევიტის, ან ამა გიორგის ზვიადაძის. აი ესეთი რაღაცა არის, ანუ ყველაზე დიდი მასშტაბლებლების მოწაფეა. მოშურნე სინდისის მიხედვით შევარდება სახლებში, გამოყავს ქრისტიანები და მიყავს სინედრიოში. მას გონია რომ სექტანტებს ებრძვის, მას გონია რომ არის ერთგული თავისი რჯულის, მას გონია რომ იცავს თავის მამა პაპათა რჯულს და ერთხელაც ის ესწრება პირველ მოწამე სტეფანეს ჩაკოლვას. რომელთა მოგეხსენებათ, რომ პირველად ის აწამეს, რომელიც იდგა და გაბრწყინებული სახით ხედავდა მდგომარე მაცხოვარს მარჯვენით მამისა და პავლე ყოფილი სავლე იდგა და ყარაულობდა იმ ადამიანების შესამოსელს, ვინც ქვებს ესროდა პირველ მოწამეს სტეფანეს და წმინდა გარდამოცემით ვასწავლიან, რომ აი ამ დროს დაფიქდა პავლე, რომ ხედავს სტეფანე გაბრწყინებული სახით ეწამება ჭეშმარიტი ამხსარებლობისთვის. გარდის გარკვეული ხანი მიიღებს ის სიას სინედრიონიდან და მიდის დამასკოში ქრისტიანების სია აქ, რომ შეიპყროს ქრისტიანები და დააპატიმროს. და აი ამ დროს მოხდება სასწაულებრივი გამოცხადება, მას გამოეცხადება იესო ქრისტე და ეუბნება შემდეგ სიტყვებს: ესთეც კარგად დაიბახსოვრეთ, საუ, საუ, აკომ დევნი მე, შენ არ შეგიძლია დეზების წინააღმდეგ წიფლა. ანუ შენ, მე გია მერქვა ადრე, ეხლა გიორგია, თქვა გია, გია, თქვა და ნონა, ნონა. აი შენ არ შეგიძლია ისე იცხოვრო, რომ ღმერთის წინააღმდეგ იყო. არ გამოგივა, ჯობია რომ
da ugerob, nerc, da nu dabi harșen cuaze, nu i ganic i tha, nu cubo, ce si erat moi keci, arșe gizlia, șen, arara obaha, ara peri gamo giva, tis sina am de tsoreba, e sari sa potari tavis ganat mureba, da paule mociculi, mașinve, da bărbauda, da orșe i tha sa zlevs, Iesu Hristes, vin harșen un palo, da aginda rum gava ketu me. Aiseți, ai maxorat apoel, dilit, sagamot, da șuadrit, utharit sa potar taus, vina har se nu palo, vici vina har, Iesu Hriste ha, mit harit, dres, rogor mo ekce, rogor svinda, Ilia Marteli Angus, ovel dres ar se taus kitche, aba me, visra, vargeda, visra daușa o ekiera, da vis vatkine buli, aramet, visra gaukete, kargi, aule mociculi, ce moțiu pasăbo, esaris, saganzur, esaris, ciuri sulit midis, rogor Ioane Ocrobiri, ambos, esari siri nozi, Iesu Hristesi, tu ara, au le mociculi, vers Ocrobiri, vei mulle moda, vers Basili Didida, vers Eti Didi Mozmari, vera persveni catagevda, ma iseti episcoleevi, aguicera. Echla beru ahar gadagalot, vinda, am ori bumberazi, mociculis, episcoleevi dan, da stavlebevi dan, reziume, gavaketu, da, minda daui maxorul. Pirveli, Petresgan, dau imam sorot sinanuli, moțcuari hartum, levli hartum, vința har, cirdeva sinanuli, sinanuli zgareșe, schoneva, ararsăvus. Așa e zleba, aulesgan, provisa, pavle geumneva, me mombadzet, nahet ramhel amart amleba, patriac sarșe uzlier, cu as, me mombadzet, magram, me mombadzet, rogorț me, Christes, rași undam iubazot, Paules, Paule era samus. Ne mi-a dat un gadaul. Ai zirit ha bihate, Petre și da Paule si rogoria. Gadahveule mi aria, nehmane ze, ce mi-o carge. Gadahveule mi aria, ce în șegeșleba, me da gehmare bi, ce în șegeșleba, me da gehmare. Ehmane ta naria ce am pute bule. Esaris, sa episcoposo, samociculo, madli, meșe meșe avaram. Mama e câteva unda ce am făcut, da, mama Zacharia. Mama Zacharia, da, mai câteva și aici, leva rame. Ve unda ce au făcut, unda erta. Unda gavita nu tlelo, bolonde, da erta cum da vipo. Esari, pirveli, rați hadze, cu enșe gdilia și nișnu. Este niecmai, zargane, gitavenda, etmanenta, narian, ce am făcut de bulebi. Dila sme SMS-i mocțeret, paule moci culisi, nu e bine. Multi iertars, simzime, idvirtet, da amit, afsudeba, juli, Hristesi. Este aici ce am văzut față de Constituția. Rău tu șen, vinda, romimo, cristiani, șehide, sva Adamia, sva dar dumbaze, rogor am bovda. Adamia ni suli, indenat în zimia, uci sma stareva, da orma Adamia ma, sama Adamia ma, otma Adamia ma, unda ataros Adamia ni suli. Anu mi ubazot, moci culeps, etmanetis, tuirtis starevași. Șem de gisau lebebe, Şoblebo, gauptxidit, şvileps, da şvilebo, dai mopsilet, şoblebs. Gulis, şemzureli, aqsareba mitxa, ertma çema, sulierma şvilma, mamam tavi şvilze, rogor evupeba, şvili, da mitxa ro damexmare. Mekmalapers gavaketeb, rom is adamiani dabrundes eklesiaşi. İ ari eklesiaşi, magram eklesiaşi msafurobs, magram eklesiurat ar çxorobs. E saşinelebaa, çemozirpaso. Fitfrinagro, da biodes aeroportci, da Robert Gaprindes. Ancitiro, da biodes da vermi prinaudes. Da dvinde, asa kete pași. Ktot, șoblebo, cura dreba mi ekcie tu ven șuilebs. Da șuilebo, da e morcile, tu ven sub șoblebs. Asta e Paule Mociculis, da regeva. Asta e Paule Mociculis, da regeva, arisom, solebo. Tu ven kmreb s-o usmine, kmrebo, tu ven soleb s-a saule. Erta tiri kaurit, șeni kmari, arit zirovaze, Şenţi gavi ţiruază. Şele bargesc mi zaraferi magram, şenic mrisi oarulit midi ţiruază. An şenic meugletu, rabaţa sa ciroeb, daudec in farşi. Tu tsoli kmar sarmiakseu, spura dvebaţ, da pirikit. Zalea meuri problemele, şi aicu neba, tsorsaţ da kmarsa. Tsoli slovale oba, da aicuaţ kmari, nebizgan. Da schonebaşi da ehmarus. Da aseve, mri slovale oba, tsoli, Gansaulos, Christes, Saulebevši, da ihos misi erguli, batoni, batoni șeleba, sunt la Gecinut, magra, batonova, arnișna, suprosobast, esnișna, zrunvelobast, da curat revis micțevas. Corțin de bisup survelebo, acasarigeps, Paule Mociculi,
და მე რა უფრობიერი განმარტავს. კარგად დაფიქრდი, ვისთან ერთად ებმები უღელში. შეიძლება ის ადამიანი არ არის ქრისტიანი, მაგრამ თუ შენ შეგიძლია მისი გადარჩენა, შეგიძლია რომ შე მასთან ერთად ასე თქვა დაიდგა უღელი. აქ ჩვენ ვისმენენ გოგონადებით ვიწებ რომლების აპირებენ უახლეს ფანში ჯურის დაწერას და ხო მათ რომ ნუ იჩუბებენ, ნუ იკამათებენ, ერთმანეთის სიყვარულით ეგოისტობა გაუტევონ და იფიქრონ იმაზე რამ ხელა ჯვარს იღებენ საკუთარ თავზე. ძალიან ბევრი დარეგებებია და მინდა ბოლოს კურთხევასავით მოგცე ჩემო თვითფასებო წაიკითხოთ პავლე ბოციქულის პირველი კორინთელთა 13-ე თავი, რა არის სიყვარული. ბევრს წაკითხული აქვს, შეიძლება ხა ჩაიგიმაროს, ზეპირად ვიცი, არ იცი. სიყვარული რო იცოდე, ასე არ მოიქცეოდი. ასეთი არ იქნებოდი, შენ რო სიყვარული იცოდე რა არის. არც მე ვიცი და არც თქვენ იცით, რომ ვიცოდეთ, ასე არ ვიქნებოდი, ჩემო ძიფასებო. და წაიკითხეთ ივანე ოქროპირის განმარტებები. ძალიან რთულია, როგორც პეტრე ამბობს პავლეზე, მისი ეპისტოლეები იმდენად რთულიაო, ზოგიერთებიო სულის დასაღუპავად იყენებენ. შეიძლება არასწორად გაიგო და კი არ ცხონდე. ყველა სახლ მაგალითად სექტანტებს უჭირავთ პავლე მოციქულის ეპისტოლეები და იქიდან ხადაგებენ სიცრუეს. იმიტომ რომ ჭეშმარიტება არ იციან და ჩვენ მართლმადიდებლებს ყავს ოქროპირი ვასილ დიდი, ძალიან დიდი მამები და ჩვენ არ ვკითხულობთ მათ დარიგებებს. და გთხოვთ რომ ყველაფერი წაიკითხეთ დიდი მამების დარიგებით, დიდი მამების შეგონებით და ჩვენ უფრო უკეთესები გავხდებით. ძალიან მიყვარხართ ჩემო ძირფასებო, ღმერთმა დაბლოცო, დაგახაროთ, იყოს სინანული პეტრესი, იყოს სიყვარული და სიბძნე პავლესი, ერთგულება ივანე ღვთისმეტყველისა და ყველა მოციქულის მადლი იყოს ჩვენზე, იმიტომ რომ ხვალ არის 13 მოციქულის ზენ 14 მოციქულის ზენება, ასეთი ცხოველში იქნება ცირვა ლოცვა. მადლი სულისა წმინდისა, მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყავთ თქვენ ყოველთა თანა. ამინ.